საქართველოს ბიზნეს ასოციაციის საფინანსო კომიტეტის 2017 წლის პირველი სხდომა გამართა, რომელსაც ფინანსთა მინისტრის მოადგილე ნიკოლოზ გაგუა დაესწრო. შეხვედრაზე ბიზნეს ასოციაციის წევრებმა მთავრობის წარმომადგენლებთან ერთად ლარიზაციასთან დაკავშირებული საკითხები, საპენსიო და კაპიტალის ბაზრის რეფორმები განიხილეს. ხაზი მინდა გაუსვა ორ სტრატეგიულ მიმართულებას, ეს არის კაპიტალური ბაზრების რეფორმა და მეორე საპენსიო რეფორმა, რომელზეც მთავრობას ჰქონდა საუბარი 2016 წელს და ალბათ დღეს არის დრო, როდესაც აქტიურად უნდა დავიწყოთ ჩაერთოს ჩვენი ასოციაცია მუშაობაში. ჩვენ გვაქვს ატყოფნა და ფიქრობთ, რაც შეიძლება სწრაფად ეს ორი რეფორმა საქართველოში არის გასაკეთებელი და ბოლომდე გვინდა ვიყოთ ჩართულები და მონაწილეები ამ პროცესების. იყო ძალიან საინტერესო აზრების კომუნიკაცია და ვფიქრობ, რომ შეხვედრები გაგრძელდება, რაც მნიშვნელოვანია მთავრობისთვის.